მოხმელურებო. მოკლედ, მე დღეს თემში პესორიას 21 უკვე მეოთხე ნაწილს. კარგით. ესე იგი, დღეს ვითამაშებ პესორიას 21-ს. დავიწყოთ, აბა. ბიჭო, წინაზე როგორც გახსოვს, მესამე ნაწილი იყო. წავოქე. როქე. გუნდი შეაფასე, ძმო, არაფასებ ჩემ გუნდს და რა არის იგი? კომენტარებში დაწერეთ, ხო? რა უნდა დაწერე? და გამოიწერე კიდევაც, ბარემ თუ წერ, ხო? რა არის ეხა ეს, ძმო? კარგით. დავწყოთ. უნდა მოვიგო. ვისო თამაშები გააჩნია უნდა. ბიჭო, იმენტუსი თამაშები. ანუ იმენტუსი ისე რა გუნდი არის, კი ბატონ და გეთანხმებით, მაგრამ შეიძლება ისეთი გუნდი ყავდეს ახლა. ჰაზარდი? ბიჭო, ანუ დებრუნი. არა ყავს ისეთი. მაგრამ მაინც აღვლი ესეთი გუნდი რომ დააწყო, უნდა მოვიგო უჭირი. უნდა მოვიგო. მინიმუმ მორდნალ. მან დე ლაიქს მიყიდ და subscribe-საც რა. რათა კარგი ვიდეოები დავდო. არა, კარგზე კარგი, არა მაგარზე მაგარი. ხო, რა თქვით, ვისქენით რა. ну тоже нам же посиди там тут христиан класс у нас а мальчик класс таргит ассимилиции а вот он думал он мучилит ну если его цавагу змао таргит ассимилиц это хла у нас ара голи голи ау я буду на ходу гайтана так христиан რა ვიცი, სამი თანხმები იმედია, кай გოლი იყო. რა ვიცი. ეს იგი პირველივე გოლია გავიტანე, ესე იგი რა მოიყალიბე. არ ხავს კომენტარი. როარ ყავს ტიპი ისე გაიწელა, კინა გამამიო, მაგრამ ვერ ამიღო. ან მე რო დავუტყი, მაშინ იმსახო. აი, ვითამაშე და. кайო, ბიჭო, кайო. აი, კარგი თამაშობს, არ უნდა წავარდე. არ ბიშაკო, ო. უტო ბიჭოტო ვერ ვარც მე ხო ვარ ჩაც. კარგით. მოპასი მოცე. კიკი, უნდა მოცე, წავიდე. აუ მიდი მიასწარი ქრისტიანო. გოლი. კარგია. რა? წინა თამაშით ასე მომივიდა ძმა რა. ძელებს ვარ ყავ. აი შეგვე გავიტანე რა. აი არ მიყვარს მაორა. აი გიგებრები თამაშობს. ცერს აი დატო მივარდნა. რა შეიძლება დატო ეძის. ნუ ესე წავედით. ბიჭო. არა ძმა, არა ყავს кай გუნდი. ამოდი პირდაპირ გეტყვით რა აღარ ნამდვილ ლაპარაკი. არ შეიძლება აკეთ. აა ჰაზარდი. არ აკამიგნებს. შმეი ხელი ბურთან, რა ქაშმეი ხელმა დააფხავა. კარგით. უნდა გავიცე ხა. არა, არა, არა. დემბელე ბარსელონას ფეხბურთელი. იმედია ისიც დემბელე. კი? არა, სიტყვა ძალიან გაუგო. უნდა გათქვას ხა. მიჩაცდა. დემბელე იყო მანგონი, ხო? დემბელე იყო, დემბელე. კომენტარებში წერთ ვინ იყო? მაგ დემბელე იყო თუნდაც. კარგია. ავან ბისაკა ბურთან მივიდა, მაგრამ რა უქნა იმენტუს ფეხბურთელი. არა, იმენტუს ფეხბურთელი არა, იმენტუს ფეხბურთელი არის. უბრალოდ ნაკიდი ხარ. ნაკიდი არა, ამოგდებული ყავდა ან აჩუქარი ყავდა, მაგრამ მაგას არ მომიჩქებს. აწოდებს დებრუინიო. არა. როგორც ყოველთვის ბურთი წავართვი. აუ, აუ ქრისტიანო, იმედია გავქცევ. კი, აუ ქრისტიანო, ძალიან სტრაფია. აი. მე დიახ. აი, მიორმინო, რა დაპირობა რა. ფუ, ძელების თამაშია, ხა მაგას დავარქულა. კაი, ქრისტიანო დაარტყეთ ხელ, ძილს მიატყა ხო, ხა უნდა ატყა. მეორე ჯერ, ბიჭო, ამას მიზანი არა, თან და ამეჭრა ვიცი. თორე მეგობრებო, ეხლა ჩვენ გვექნებოდა 3. მაგრამ არა, სამი კი არა, ორი გოლი გქონდა, მაგრამ თრიალებაში გქონდა 3. არაფერი არის, დიდი ხანი ისურვებში. და ვინ არის? აი, არაფერი უჭირს. არ ვაგებთ, არც ისიგებს.
ჯერჯობით მიჩიანი. ერთი დერთიანი. აუ ქრისტიანო, ნაკავა. რა უქნა ქრისტიანო? რა უქნა? მაგრესიო, რიამაზესი გოლი. მიგეთო. აუ ქრისტიანო. სილვა, სილვა გაიტანა გოლი. ქრისტიანო შეხაზე. ой на кришн дебруйнос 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 ой ой что что говорю а это не хочу ты хранил наш мачестер из комбикуча კარგით, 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 ცოტა მოიხდება, ცოტა მაგრა, დემბელი. მოსის დემბელი რა? ბიჭო, ანუ ეხა პესიში მე რას დავაკვირდი, რა რომ თითქმის უმრავლესობას ყავს ქრისტიანი. მე გუნახე ხარ ამდენი ხანია პეს თამაშობ. შუშა დავიცი ამ ნახავს თამაშობ პეს. ой ну сори чехи бичо бурц расушева ювентузის მოკუტალი შეიძლება ხელი კარგია თან მაგრამ აა ძიძი მაინც არ მიეკარა რა და გაიშვიმია вообще რო ჩოთ ო რო ვერ დაარტყა აი არა დამთავრდა პირველი ტაიმი შეგახსენებ თუ იგეს Manchester United-ი ხოლო ივენტუსი კი აგებს ორი Manchester City-ს ინტუს ერთი. იწყებს ინტუსი შეცვლები აქვს. უფ, ეხა მაგას ვერჩენ ინტუსს. არა, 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 კარგი პასი გააკეთა, მაგრამ ბოლდა მომხდარი იყო რა ეცერა. აზერი იყო. არა, ინტუსს ანუ მე ფიქრობ, ანუ არ დამინახია ეხა პირდაპირ, ანუ პირველ ტაიმში ხო დამთავრდა რა. და იქ ხვაჭრს ხოლმე რამდენი შამდენი საფსაფია მაგრამ ბურთის ფლობა გასულა ბურთო შამდენია აი ეგ მაგრამ პირდაპირ ისქენი აღარ დამინტერესა მაგრამ შამდენი ხლა დამინტერესა აუ ჯარი მოიწო აია აი არა ჯარი მოუნა შმეი ხელი ძალიან კარგად გაკეთა მაგრამ ხო იცოდა ხო კიკი ურია აი მეგობრებო უფ, კარგი ჩაწდება იყო. არა, მაგრამ შეიძლება ეს ფეხბურთის ბურთი გამოაქვს საფეხბურთო შეტევა. ეს რა იქნება? არა, კარგად კიდე ვარტყი ხო, ვერ ვიტყვი შე დაარტყა, მაგრამ შეცვლები დავაკეთოთ. ჯობს ეს ისლები გავაკეთოთ, იმიტომ რომ იმას მოყვა შეცვლები გაქვს. მე რა მოიმაცილაში მაინტერესებს, სწორია მე კაი გუნდი დავაწყო. აი, ხო. მე ისეს ვარტყი. იგი გიშვენ ხოლეთ. აი, როგორც ხედავთ, შეხლები გადაიცდა. აუ, ბიჭო. არა, მაინც მევუგებ, მაგრამ აი, ძალიან და რომ მოვგო, იმიტომ რომ მე მგონი ერთხელ მოვიგე პირველი ვიდეო და PS21-ზე, პირველი მოვიგე, მეორეც მოვიგე, მაგრამ მესამე წავაგე და ეხლა მე მინდა რომ ის მესამე გამოასწორო და ის მოვიგო. მომდე ხა ლაიქს მიარტყით რა ან subscribe-ს თხოვნა იქნება არაფერი არ არის რა მიარტყით რომ დააჭირეთ რამის ხო არ გავალეთ რა დაჭერა უბრალოდ არგი მოსპასინოცეთ არა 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 კარგი არის ივენტოს ფეხბურთელი კარგად თამაშობს არა მე იქ აა არა არა მაინც ქრისტიანო აუ გავარდი კაია აუ მომშვიდეებს მე მეტონის რო ფიქრობ და აჰა კარგი კარგი პასი გააკეთე მაგრამ მე მივიდა მე მივიდა არა მე მომცა არა მე როგორ მომცა პასი მეტოს ფეხბურთის მომცა კაია რომ მომწვილე პოპი
Argie Cristiano Ronaldo's booty. Pasol, booty, pasol. Argie? Oh, it's going to be empty. Juventus po ხელი კარგი აუ ჩემი აქა მოხდა. იმედია კოც არ გამიტას ჰაზარდი, ჰაზარდი ბუთი. სამწუხაროდ ორო ყველაფერი არ დამთავრებულა. აუს კარგად ჩამომაცვლა, მაგრამ არა ცუდი სახლებად შეტევა და ვერ დავარტყა. კარლოსი Cristiano, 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 მოვიგე და ახლა მეგობრებო დაგემშვიდობით. თუ მოგეწონეს, დალაიქეთ და გამოიწერეთ ახლა. ნახვამდის.